ალდაგი და BMG წარმოგიდგენთ ბიზნესის დაზღვევა თამარ ძნელაძესთან ერთად. დღეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, თუმცა საქართველოში ნაკლებად პოპულარული დაზღვევის პროდუქტი, სიცოცხლის დაზღვევაზე ვისაუბრებთ. სიცოცხლის დაზღვევა ძალიან გავრცელებულია განვითარებულ ქვეყნებში, თუმცა ჩვენთან ქვეყანაში, სადაც ზოგადად დაზღვევის კულტურა მხოლოდ რამდენიმე ათწლეულს ითვლის, ეს პროდუქტი ან მსხვილ საბანკო კონტრაქტებთან, ან მხოლოდ ძალიან მდიდარი ადამიანების საინტერესო პროდუქტთან ასოცირდება. არადა წარმოდგენები ხშირად საჭიროებებს და რეალობას აცდენილია. რა არის სიცოცხლის დაზღვევა? რა მნიშვნელობა აქვს კრიტიკული დაავადებების დაზღვევას? თამარ ძნელაძესთან ალდაგის მცირე და საშუალო ბიზნესის დაზღვევის განყოფილების უფროს თანამშრომლებს თავად მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ძალიან საინტერესო მიმართულება და ისე გამოვიდა, რომ ამ ბლოკში ვსაუბრობ წარმოდგენებზე რაღაცა თემასთან დაკავშირებით, რომელიც შესაძლოა რეალობას მნიშვნელოვნად არის აცდენილი, ისე როგორც მართლობის ნაწილი. სიცოცხლის და ჯანმრთელობის დაზღვევა, კრიტიკული დაავადებების დაზღვევა წარმოდგენაში ადამიანებისთვის როგორც ძალიან ბევრი პროდუქტი არის, რომ აი სიცოცხლის დაზღვევა აქვთ იმ ადამიანებს, ვინც ფორბსის სიაში ხვდებიან და სხვებისთვის ეს არც ხელმისაწვდომია და არც საჭიროებას არ წარმოადგენს. სინამდვილეში რას წარმოადგენს ეს პროდუქტი? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტი, რომელიც არის ახალი, სრულიად ახალი ბაზარზე. ჩვენ საუბრობთ ხოლმე ალდაგის გამოცდილებაზე და 32-წლიანი ისტორიის მანძილზე ალდაგი არაერთხელ იყო და არის ახალი პროდუქტების დანერგვის კუთხით ნოვატორი, ახალი სერვისების დანერგვის და განვითარების კუთხით ნოვატორი და ესეც ერთ-ერთი ნათელი მაგალითია. ეს არის აბსოლუტურად უნიკალური და ექსკლუზიური პროდუქტი, რომელიც ალდაგმა თავის მომხმარებელს შესთავაზა და ითვალისწინებს კომპლექსურ დაფარვას. ჩვენ სწორად აღნიშნეთ, რომ წარმოდგენა არის ისეთი, რომ სიცოცხლის დაზღვევა, კრიტიკული დაავადებების დაზღვევა და აი ამ რისკებთან დაკავშირებული სადაზღვევო პროდუქტები უნდა იყოს ძვირი. მაგრამ ეს ასე არ არის. მოდი გავფანტოთ ეს მცდარი. ისიც იმასვე იყო, აცდენა გვაქვს რეალობის წარმოდგენაში. რა თქმა უნდა. აცდენა გვაქვს ამ მიმართულებითაც და ახლა უფრო ფართოდ გვინდა რომ და გვინდა რომ დავანახოთ ჩვენს. კი ბატონო, მოდი თქვათ უფრო მეტი რას წარმოადგენს ეს. ეს არის კომბინირებული პროდუქტი, რომელიც უპირველეს ყოვლისა მიმართულია სიცოცხლის და ადამიანის ჯანმრთელობის დაცვისკენ. უფრო კონკრეტულად, ეს არ წარმოადგენს ჯანმრთელობის დაზღვევის პროდუქტს, სამედიცინო მომსახურების პროდუქტს. ალდაგი უკვე რამდენიმე წელია ამ მხრივ აღარ არის წარმოდგენილი ბაზარზე და კონკრეტულად რას მოიცავს? ეს არის სიცოცხლის დაზღვევა, ეს არის კრიტიკული დაავადებების დაზღვევა და შრომის უნარობის, მუდმივი შრომის უნარობის დაზღვევა. კომბინირებული პროდუქტია, ასე ვთქვათ, რომელიც რამდენიმე ტიპის დაფარვას ითვალისწინებს. ეს პროდუქტი ხელმისაწვდომია როგორც დამსაქმებელი კომპანიებისთვის, ასევე ფიზიკური პირებისთვისაც. ანუ აუცილებელია თუ არა, რომ ალდაგის შემოთავაზების შემთხვევაში სამივე პროდუქტი იყოს გაერთიანებული, თუ შესაძლებელია ინდივიდუალურად მათი არჩევა, მაგალითად კრიტიკული დაავადებების? შესაძლებელია, დაყოფად შესაძლებელია, მაგალითად ფიზიკური პირებისთვის განკუთვნილ პროდუქტში გვაქვს სიცოცხლის დაზღვევა და კრიტიკული დაავადებების დაზღვევა. რაც შეეხება ბიზნესებისთვის, უკვე გაფართოებული გვაქვს უფრო მეტად, ეს არის იგივე კრიტიკული დაავადებების დაზღვევა, სიცოცხლის დაზღვევა და შრომის უნარობის. შრომის უნარობის სიცოცხლის დაზღვევასთან დაკავშირებით რამდენად არის მიმართულება, სადაც სავალდებულო არის დამსაქმებისთვის, ანუ კომპანიისათვის, ასეთი სადაზღვევო პაკეტების და პოლისების შეძენა თანამშრომლებისათვის, დასაქმებულებისათვის და მეორე მხრივ დღეს როგორ ნაწილდება მოთხოვნა და ინტერესი, ვისგან უფრო მეტია, რა პროფესიის ადამიანებისგან და რა ტიპის თქვათ მომხმარებლებისგან? ეს არის სავალდებულო წესით, ეს არსებობს სავალდებულოა უბედური შემთხვევის დაზღვევის პოლისი იმ კომპანიებისთვის, რომლებიც მომენტებული საფრთხეშემცველ საქმიანობას ახორციელებენ, იგივე სამშენებლო კომპანიების საწარმოები და ასე შემდეგ. არსებობს 2018 წლის მთავრობის დადგენილება, რომელიც ზუსტად ამ ნაწილს არეგულირებს. რაც შეეხება თვითონ აი ამ პროდუქტს, ეს პროდუქტი გაფართოებული სახით არის იმისთვის, რომ ფიზიკური პირებისთვისაც და ბიზნესებისთვისაც იყოს უფრო მეტად ხელმისაწვდომი კომპლექსური დაფარვა და ბევრად უფრო გაფართოებული. ფაქტობრივად მინიმალური პრემიის სანაცვლოდ ყოველ წლიურად ისინი შეიძენენ გაფართოებულ პროდუქტს. აი ჩვენ ხშირად გვსმენია, აი კრიტიკულ დაავადებებზე რო გავამახვილოთ ყურადღება, ხშირად გვსმენია და ვართ მომსწრე იმ მასშტაბური კამპანიებისა, როდესაც მძიმე დიაგნოზისთვის ერთიანდება
კომპანია კოლეგის დასახმარებლად, ან ერთიანდება სრულიად საზოგადოება კონკრეტული ადამიანის დასახმარებლად. ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ ესენი არიან ბავშვებისთვისაც, აი სოციალურ ქსელებში ძალიან მრავლად არის ეს ინფორმაცია წარმოდგენილი და ყოველი ასეთი ინფორმაცია ისეთი მძლავრი ტრიგერია, რომელიც ასე ვთქვათ, ჩვენ ყველა ჩვენგანზე ემოციურად მოქმედებს. აი ამ პროდუქტის არსებობის შემთხვევაში ისეთი მძიმე დაავადებები, როგორიც არის სიმსივნე, სიცოცხლისთვის აუცილებელი ორგანოების ტრანსპლანტაცია, ინფარქტი, შუტირება და მრავალი სხვა, რომელიც სერიოზულ ზიანს აყენებს ადამიანის ჯანმრთელობას, აი ეს დაავადებები ერთჯერადად იქნება ანაზღაურებული სადაზღვევო პროდუქტით. რა თქმა უნდა, ხომ არა, როცა ასეთი რთული დაავადება ჩნდება ადამიანის ცხოვრებაში, არ აქვს მნიშვნელობა პერსონალთან ხება თუ მის გარშემო ყოფ ადამიანებს, ამ დროს საფიქრალი არა თანხა, არამედ უკეთესი გამოსავალი, ან უკეთესი ექიმის და უკეთესი მკურნალობის მოძებნა უნდა იყოს და ასეთი დაზღვევები უზრუნველყოფს სწორედ იმას, რომ საფიქრალი გახდეს მთავარი, ანუ უკეთესი სერვისის მიღება ჯანმრთელობის უკეთესად შენარჩუნებისათვის. მეორე კიდევ არანაკლებ საინტერესო მიმართულება ხოლმე აი სიცოცხლის დაზღვევას დაკავშირებით, რომ ვინ იღებს ანაზღაურებას, რას ვაზღვევთ საერთოდ, ან როგორ ხდება ანაზღაურების გაცემა იგივე მუდმივი შრომის უნარობის შემთხვევის დადგომის პირობებში, ანუ როგორ გაიცემა პრემია და რა არის ის გარემოები, რომელიც საგამონაკლისო წესს აკეთებს, ან რა სარგებელს იღებს აქედან ადამიანი, რომელიც ამ დაზღვევით სარგებლობს. სიცოცხლის დაზღვევა არის დაზღვეული ადამიანის, ოჯახის წევრების და მემკვიდრის, ასე ვთქვათ, დაზღვევა რეალურად ფინანსური გარანტია იმისა, რომ იმ შემთხვევაში თუ ადამიანს, ასე ვთქვათ, მის სიცოცხლეს დადგება ესეთი მომენტი და ადგილი ექნება გარდაცვალებას, ამ შემთხვევაში მისი მემკვიდრეები, ოჯახის წევრები მიიღებენ საზღაურს პირდაპირ სრული ლიმიტის ფარგლებში. იგივე არის მაგალითად შრომის უნარობის შეზღუდვასთან დაკავშირებით გაიცემა შესაბამისი ლიმიტი. ანუ ეს არის ერთჯერადები, დამოკიდებულია პრემიაზე, თქო, დამოკიდებულია პაკეტზე და რა პრინციპით ხდება? მოდით ვისაუბროთ პაკეტების შერჩევასთან დაკავშირებით. ფიზიკური პირების შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ხელმისაწვდომობაზე ახლა ვისაუბრეთ და პირობების ხელმისაწვდომობაზე. ჩვენს მომხმარებელს, პოტენციურ მომხმარებელს შეუძლია თავადაც კი გამოთვალოს სადაზღვევო პრემია, ის თუ ისე გადახდა მოუწევს მას. ამის შესაძლებლობა არის შესაბამის ვებგვერდზე live.aldagi.g. ლიმიტი, შესაბამისი ლიმიტის არჩევის შემთხვევაში ისინი თავად დაითვლიან შესაბამის პრემიას. რაც შეეხება ბიზნესებს, ბიზნესებში ასე ვთქვათ, აქვს მნიშვნელობა თანამშრომლების რაოდენობას, სქეს ას აქვს და ლიმიტის არჩევის შემთხვევაში გვაქვს შესაბამისი მოქნილობა, ანუ ვარიანტები. შესაძლებელია ლიმიტი იყოს დამოკიდებული ხელფასზე, ანუ ხშირი პრაქტიკა, რომ ხელფასის რამდენიმე ოდენობა, ასე ვთქვათ, მაგალითად 2 მაგი ოდენობა არის ანაზღაურების ლიმიტი, ან 1 მაგი, ვთქვათ, წლიური ხელფასის 1 მაგი ოდენობა არის ანაზღაურების ლიმიტი. აი ამ ლიმიტის და აი ამ რისკების შეფასების შედეგად უკვე განისაზღვრება სადაზღვევო პრემია თითოეულ ადამიანზე და დამსაქმებელი კომპანია, ასე ვთქვათ, მთლიანად უზრუნველყოფს ამ პრემიის ჩარჩოს. აქვე ერთ მნიშვნელოვან აქცენტსაც დავამატებ, ზოგადად ეს პროდუქტი, რომელსაც ქვია დასაქმებულთა დაზღვევა, რომელიც აი ამ სამ მნიშვნელოვან დაფარვას აერთიანებს, საკმაოდ გავრცელებულია განვითარებულ ბაზრებზე და აპრობირებულიც არის. ჩვენ შემთხვევაში ეს სიახლე ზუსტად აი ბიზნესების მხარდასაჭერად და ბიზნესების თან, ანუ თვითონ ჩვენი დაზღვეული კომპანიების დასაქმებულების დასაცავად არის შემოტანილი ბაზარზე. იმით უმეტეს იმ პირობებში, რომ ვიცით, რომ აი თანამედროვე ბიზნესის პრინციპები, წარმატებული ბიზნესის პრინციპები მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული თანამშრომლების კმაყოფილებისა და მათი კეთილდღეობის საფუძვლებზე. ფაქტობრივად ეს განსაზღვრავს ბიზნესის წარმატებას. აი ჩვენ გვინდა ვუთხრათ ბიზნესებს და სხვადასხვა ზომის კომპანიებს, რომ აი ამ პროდუქტით ისინი შეძლებენ, რომ გააძლიერონ თავიანთ თანამშრომლებზე ზრუნვა და უზრუნველყონ მათი ფინანსური დაცვა. თამა, ძალიან მოკლედ მინდა რომ ბოლოს კითხო რჩევა. რა სადაზღვო პაკეტით უნდა ვისარგებლო ამ მიმართულებით და ისარგებლოს ნებისმიერმა დასაქმებულმა ადამიანმა იმისთვის, რომ იყოს შვიდად და თუ კი დადგება ისეთი მომენტი, როდესაც კრიტიკული, თქვა, საჭიროება დგება სადაზღვო პოლისის შესაბამის პრემიის გამოყენებისა, ის იყოს უსაფრთხოდ და არ ქონდეს საფიქრალი კიდევ რომ ეთუნდაც ეს მაინც გამეთვალისწინებინა აქ.
ფიზიკური პირის შემთხვევაში თავისუფლად შეიძლება აი ამ პროდუქტის არჩევა შესაბამისი ლიმიტით, იგივე შესაბამისი მინიმალური პრემიის გამოთვლით, რომელიც არ იცვლება ჯანმრთელობის დაზღვევისგან განსხვავებით, არც განახლდება, ასე ვთქვათ, არ არის მუდმივად ცვლადი პროდუქტი, ერთხელ არჩეული ლიმიტი შესაძლებელია რომ განახლდეს ყოველწლიურად იგივე პირობებით. რაც შეეხება ბიზნესის შემთხვევაში, როდესაც ჩვენ კომპანიაზე და მის დასაქმებულებზე საუბრობთ, იგივე ეს კომბინირებული პროდუქტი, რომელსაც ახლა ჩვენ უფრო ფართოდ ვისაუბრეთ, ეს არის იგივე კრიტიკული სიტუაციების მძიმე დიაგნოზების შედეგად დადგომის შემთხვევაში, სიცოცხლის დაზღვევა და ასევე შრომის უნარობის დაზღვევა. ეს არის უნიკალური პროდუქტი, რომლის არჩევასაც ვურჩევთ დამწყებ თუ განვითარებულ ბიზნესებს. მე ვურჩევ დაზღვევის მიღებას, შემდეგ მის არ გამოყენებას და რა თქმა უნდა წარმატებებს გისურვებთ თქვენ და ყველა დასაქმებულს. საკუთარი საქმის პროფესიონალს, თამარ ზნელაძეს, ალდაგი სწირა და საშუალო ბიზნესის დაზღვევის განყოფილების უფროს მასპინძლობლის საქმიანდელაც ეთერში. ალდაგი და BMG წარმოგიდგენთ ბიზნესის დაზღვევა თამარ ზნელაძესთან ერთად.